ფიქრობ, შევძლებთ, რომ ერთი შარკი მაინც დავაინტერესოთ მინიმუმ. Და იმედია პირობასაც კარგ შეთავაზოთ და თვითონაც ადამიანებთან მას. Მოგესალმებით, მე გახლავართ მიშო გლინგოუს დაფუძნებული. Პირველად როცა მანქანა შევიძინე, ზოგადად ძალიან დიდ დროს უთმოვდი მას და მიყვარდა მისი მოვლა. Მაგრამ რაღაც პერიოდის მერე უბრალოდ გაჩნდა ბევრი საქმე, რატურთული გრაფიკი და შესაბამისად მოიკლო კიდევაც ამ მასთან მანქანასთან ურთიერთობა. შესაბამისად ძალიან გამირთულდა რომ მანქანის სამრეცხაოს რიგში დგომა, მისი გაწმენდა და მსგავსი პროცედურები საკმაოდ დიდ დროს ითხოვდა. ამ ყველაფერზე მინდოდა რომ რაღაცა ყოფილიყო რომელიც თვითონ გააკეთებდა ყველაფერს და მანქანა ყოველთვის უფთა იქნებოდა. Დღემდე ჩემი მანქანა სუნტრიანი იყო, იმიტომ რომ ვერასდროს ვერ ვახერხებდი რომ ჩავდგარიყავ სამრცხავს რიგში და მისვლა იქამდე. Პირველი იდეა გლინგოუს დაარსების გაჩნდა მაშინ როცა ქორწილში დამბადიჟეს და წინა დღეს საშინლად გადაგდული მივედი სახლში დაახლოებით 12 საათზე და ნუ ვალდებული ვიყავი რომ უბრალოდ სუფთა მანქანი წასულიყავი ქორწილში. Მან მივხვდი რომ 24 საათიანი სამრცხავს პლანა საკმაოდ რთულია და დავიწყე ზებნა, მივაკითხე, მივედია სამრეცხაოსთან და ნუ ამ ძალიან არ გავაგრძელებ, დაახლოებით სახლში მოვბრუნდი 3 საათზე და ბალიშზე თავის დადებიდან ჩაძინებამდე პირველი იდეა რაც მომიფიქრა რომ რა იქნებოდა იყოს ესეთი სერვისი რომელიც მოვა და ჩემს მანქანას მიხედავს ისე რომ არც წაიყვანს მას არსად. Ну, ეს უბრალოდ იდეა დარჩა იმ დაძინების დროს და დილით ზუსტად მხოლოდ ეს ფიქრი მქონდა რომ უნდა შეიქმნას რაღაც აპლიკაცია, სადაც ძალიან მარტივად ადამიანი შეიყვანს თავის ავტომობილს ციფრულ გარაჟში და ხელის ერთი მოძრაობით უბრალოდ გამოიძახებს მას. Ну, ეხა მოგიყვებით ზოგადად ჩვენი აპლიკაციის შესახებ. Ну, არის ციფრული გარაჟი, სადაც ნებისმიერ რამოდენიმე მანქანის დარეგისტრება შეგიძლიათ, ანუ შეიყვანთ უბრალოდ მონაცემებს, თუგნებათ ოჯახის წევრების, მეგობრების ვისიც სურთ და გამოძახების მომენტში აირჩევთ უბრალოდ მანქანას და სერვისს, მხოლოდ გარეგინდათ თუ შიდა და გარეცხინდათ. ამ სერვისის მე უბრალოდ უთითებთ მისამართს, სადაც ავტომობილი დგას და გლიმერი მიაკითხავს ავტომობილს და როგორც უკვე თქვი, ან გარედან გაწმინდავს, მხოლოდ ისე რომ საერთოდ არ გეკნებათ კომუნიკაცია მასთან, ან უბრალოდ გაუღებთ თუმდაც სახლიდან, ოფისიდან, ან უბრალოდ მიხვალთ და გააღებთ ავტომობილს და შიგნითაც გაწმენს მას. ჩვენ ასევე ვიყენებთ სპეციალურ ეკოხსნარს, რომელიც არაზიანებს გარემოს და მითუმეტეს თავარი პრიორიტეტი ის არის ამ ხსნარის, რომ ცვილს შეიცავს და პლუს ამას არაბინძურებს იქ ყოფ სივრცეს. Ну, цветის დავარდნაც კი თითქმის ძალიან ძალიან პატარა ალბათობაა, რომ გარშემო დავაბინძუროთ გარემო. Ანუ რალად ხდება? Шрал, ანუ სპეციალური სცენარია, რომელიც პირდაპირ გადაესხმება ავტომობილს და პირდაპირ გადაიწმინდება. ეს გასაგებია, მე ანუ ბარემ აქვე გითხავთ. Зогаат რაც ვიცი, ეს ცოტა აზიანებს მანქანის ზედაპირს, ხო? და ანუ გეტყვით ახლა მაგაზეს, რომ აი, მგონი ეგ კითხვა არის ალბათ ყველასთვის. Ანუ ჩვენი ხსნარი თვითონ ახსენს ენკაფსულაციას და ეს ნიშნავს იმას, რომ ტვერი, რომელიც მანქანაზე დევს, გარშემო ეკვრის უბრალოდ თვითონ ნაწილაკი, რაც არის ხსნარის ნაწილაკი გარედან შემოეკვრის და გლუვს ხდის მას. Ანუ როცა გადაუსვამთ, ეს ფხაჭნის ეფექტი არ იქნება, უბრალოდ წამოყვება ტილოს. ეს არის რაღაც ამის ინოვაციური ნაწილი, რომ ეს სითხე ყველა ვარიანტი გაძლევს იმის უზრუნველყოფას, რომ არ დაიხაზოს მანქანა, ხო? კი ბატონო, ანუ მხოლოდ იმ შემთხვევაში თავარია ანუ გაცნობიერება იმის, რომ ავტომობილი მტვრიანი უნდა იყოს და არა ალახიანი. მაგ შემთხვევაში გარანტიის მისაღებად შეიძლება შეგვიძლია, იმიტომ რომ თუ მტვრიანია ავტომობილი, როგორც ქალაქის წვერსასაც ეძახით, მაგ შემთხვევაში ყველანაირად აქვს გარანტია იმის, რომ არ დაიკაცრება, მაგრამ თუ ავტომობილი იქნება ალახიანი, სქელი ალახი, რასაც ნიშნავს და თუ თქვა ოფროუდზე იარა ან მსგავსი რამ, ну იქ არც უნდა გამოიძახოს რეალურად ჩვენი მომხმარებელი, არც იქნება ის იქნება უბრალოდ სამრეცხაოს კერხების მომხმარებელი და მხოლოდ ტრიანი რეალურად ეს არის იდეა. სად უნდა გავარჩიოთ ტრიანია თუ ტალახიანია? ხო, ეს ტრიანი არ გვაქვს ესეთი გზები რომ გუბეში არ ჩავარდეთ. აი ეს ტრიანია, ალახი არა. ხალხებს და მე შევეკითხოთ აჯობია. ისე რატომ მოხვედი ჩვენთან? რას ვთავაზობთ? იქნებ გვითხათ შეკრება და მე შეგეკითხები. ჩემი სერვისისთვის, სერვისის არა, კომპანიისთვის გჭირდება 80000 ლარი 10%-ის სანაცვლოდ და ნუ ეს 80000 ლარი მოხმარდება დეშბორდს, რომელიც 80000 ლარი. 80000 ლარი, რომელიც მოხმარდება დეშბორდს, რომ შეიქმნას კომპიუტერში დაწერილი ვერსია, სადაც თაიდანაც გაკონტროლდება შემოსვლები, ზარები, პრობლემატური კლიენტები და მსგავსი რამ და ერთ სივრცეში მოიყრის თავს და გვექნება ასევე ბაზა
ასევე გვჭირდება მარკეტინგისთვის და ნუ რამოდენიმე სახის პროდუქტი, რომელიც უნდა მოვახმაროთ თუ წმენდის მომენტში, თუნდაც ეს იქნება პერსასრუტი და მსგავსი რამ. ეს აპლიკაცია ხარ, რა სტადიაშია? აპლიკაცია დასრულებულია. დასრულებულია? ია. საბოლოო პროდუქტია? კი. გაშვებულია უკვე, ანუ მომხვალებს კი ყავს. აი, შარკის შემდგომ უკვე გაუშვებს, რომ და შარკამდე გაგეშვა და წიდა განახებს. სოციალურის ტესტი გავაკეთე, სოციალურის უბრალოდ სანამ აპლიკაცია დაიხვეწებოდა. ბეტა ვერსია როდის იყო დამთავრდა? როდის? ეს ეხა უკვე სრული ვერსია არის, უბრალოდ. როდის დამთავრდა? სრული როდის გახდა? ეს დამთავრდა დაახლოებით 2 კვირის წინ. ანუ თქვენ ჯერ რეალურ მომხმარებლები არ ყავთ? დაახლოებით 50 ადამიანის ავტომობილი გავაკეთეთ ერთ თვეში. 50 მომსახურე? ამდენ ხანში. კი, 51 ერთ თვეში მომსახურე. რომ ერთი თვის მანძილზე უბრალოდ ძალიან დიდი რეკლამაც არ გაგვიშვია. მარკეტინგში რა ხო, აი ეგ მაინტერესებდა. ხო, არა, მარკეტინგში ძალიან პატარა თანხები დავხარჯეთ. ფესტერების რეჟიმში არ ჩადებდა. სერვის ფი რამდენია? აი ამ მომსახურების ფი რამდენია? ნუ გააჩნია თვითონ ავტომობილსაც და სერვისსაც. ანუ გარეწმენდიდან იწყება და 15 ლარი არის, მხოლოდ გარეწმენდა სედანისაც სრულდება DDGP-ის რეცხვა, შიდა და გარე ყველაზე მაქსიმალურ თანხას რასაც აღწევს, ეს იქნება 30 ლარი. 30 ლარი? კი. და ისე რომ მიხვიდეთ ჩვეულებრივად რიგში და ადგენ წინასწარ ჩაეწერო ესეთი საშუალებაც არის, რა ჯდება ჯიპის გარეცხვა და ეს? საშუალოდ 15 ლარი, 14 ლარი არის ხოლმე სედანი, სადაც და ჯიპის? ჯიპის დაახლოებით 25 ლარამდე სასურველი. არ მე ვიცი ფასები, არ ვიგივე ფასებია თქვენთანაც, ხო? თითქმის იგივე ფასია, მაგრამ არ ეს გარეშე რეცხავთ. როგორ? ხო, ეს გარეშე სტერეოტიპის და არღვევა, რომ ის არ გაკაწრავს მანქანას და არ გააფუჭებს. ეს დაგიჟდება საკმაოდ რთული და ძალიან დიდი თანხა და ალბათ ბოლომდე მიზანს ვერ მიაღწევთ რა. ეს გამოცდილება მაქვს. ეს ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, რასაც ამ ბიზნეს მოდელს შეხედა. და მეორე კიდე კეთილ შეგეკითხათ, ეხა კარგად გამიგეთ, როგორ გავარჩიო და ეს იქნება სულ რაღაცა კონფლიქტამდე არ მივა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცა არაკო სწორი შეკითხვების, ან შეიძლება სამართლიანი შეკითხვების, საფუძველი რომ შევი მანქანა ტალახიანი იყო თუ პრიანი თუ ცოტა ტალახი ჰქონდა, ეხა ეს არ მოგიდგენია თქვენ. ეს რეალურ ცხოვრებაში პრაქტიკაში აბა რომ შეიძლება ანუ იყო ესეთი პრაქტიკაც, რომ წინასწარ დაგვირეკა ადამიანმა და იკითხა უბრალოდ რომ რამდენად გაიწმინდება სქელი ტალახიანი ავტომობილი და ჩვენი პასუხი იყო უარი უბრალოდ იმიტომ რომ მაგრამ წარმოვიდგინეთ ახლა თქვენ რომ დღეში დაგირეკავთ 50 კაცი თვის მაგივრად თუ ბიზნესმა უნდა იმუშაოს იმდენი შეკითხვები წამოვა ზღვა და ნეგატივი წამოვა ალბათ ცირა არის ბიშო ხო ძალიან კარგია მესმის ის ჩვენი წუხილის საიდანაც მოგივიდა ის იდეა და ალბათ ბევრ ჩვენგანს გქონდა მსგავსი შემთხვევა ძალიან კარგი სოლუშენია თუ ეს სოლუშენი მუშაობს და თუ რაც ოსო თქვა დაკაწურის სტერეოტიპს ჩახსნის და ამ ისე იმუშავებს ალბათ სასურველი იყო მე ესე შევხედავდი რომ დაახლოებით 6-9 თვე გემუშავოთ რაღაცა შემოსავალის დაეწერა კლიენტებისგანაც ფიდბექი მიიღოთ და მე მოგეძებნათ ინვესტორებმა ასე უყურებ ამ თემას და შესაბამისად ჩემი პოზიცია რომ მე ამ ბიზნესში ვერ გამოყვებით. იცით რა პრობლემა არის ნამდვილად ის რომ მანქანა გიდგას ვთქვათ გინდა რომ იყოს სუფთა მაგრამ არ არის დრო არ გაქვს რომ გასუფთა შემდეგ ქალაქში ჭუჭიანი მანქანით მოძრაობ ეს ნამდვილად არის პრობლემა მაგრამ ამ პრობლემის გადაწყვეტა რამდენად არის მშრალი წმენდა ჩემთვის ხო ანუ მე დიდი ხანია მანქანის ფულბელი ვარ მე მაგალითად ეჭვი შემეპარებოდა იმიტომ რომ ჯერ ერთი ზუსტად ის საკმაოდ ისეთი ყველას იგივე კითხვა გაგვიჩნდა ეს წმენდის პროცესში ხوار დაზიანდება მანქანა და ეს ძალიან რთულია მართლა ამ სტერეოტიპის გადალახვა. მაგრამ რა და ანუ ეს უფთა გადაწყვეტის თვალსაზრისით უფრო დავიჯერებდი რომ გადაწყვეტა იქნებოდა რომ ვიღაც მოვიდეს წაიყვანოს მანქანა გარიცხოს და აბრუნოს. ნიუტონ ვიდრე მოვიდეს და მშრალად წმინდოს მანქანა გარედან რაც ძალიან მეეჭება რომ შედეგს მე მაგალითად ვერ გავრისკავდი ჩემი მანქანის ასეთი სახით შიგნით კი ბატონო მაგრამ გარედან ალბათ არა ეს ოფცია არ არის რაც კეთილია მაგრამ აი მე რასაც ხო რასაც თქვენ ეს მოდელია სხვა მაგრამ სხვა მოდელია უნდა იყოს მაგაზე მე არ გახავთ ეს განსხვავებული ეს თქვენი ხო ანუ და ამ მიზეზით რომ მე ამ ვთქვათ გადაწყვეტის ბიზნესის პრობლემის ჯერა, მაგრამ ამ პრობლემის მოგვარების ის გზა, რომელიც თქვენ მონახეთ, ჩემთვის არ არის სარწმუნო, ამიტომ მე ამ ბიზნესში არ შემოვა. ხო, ანუ და ამიც იგივე ის მაგ ზუსტად რა, რომ უფრო ხშირად მაქვს იმის დრო, რომ გავატანო ვიღაცას მანქანა თუნდაც 3 საათით, დღის განმავლობაში ოცა ოფისში ვარ, ვიდრე
რო გავრისკო და იმაზე ვიფიქრო, ეხა ეს მტრიანია, არ არის მტრიანი და ასე შემდეგ. ამიტომ დღეს მეც არ ვარ დაინტერესებული, თუმცა ვფიქრობ, რომ აი უფრო რაღაც ტრადიციულ შეთავაზებას თუ გააკეთებ და ესეთ პროდუქტებს უბრალოდ დატესტავ იმის ბაზაზე, სავარაუდოდ დაინახავ, რამდენად შესაძლებელი არის ამ პროდუქტის წინძასლა. მადლობა ძალიან დიდი. მე ვერ გამოყვები, თავიდან შემათხვე უკვე, უბრალოდ მაინც ორ სიტყვას გეტყვი რა. Თქვა რომ უსულიყო ეხა ვიღაცა და ეთქვა რომ აპლიკაცია შესულიყავი უფრო სწორად, მე ადამიანი მოვიდო და სახლში ან ოფისში წაეყვანა მანქანა, გარიცხული დაებრუნებინა უკან. უფრო ერთი პირობა რომ კომპანიაში შემდგარი უნდა იყოს, უნდა გენდობოდნენ რომ ზღოლი მანქანას არ დაამტრევს, რაღაცას არ ამოიღებს იქიდან და ეს ეხა თანთან კარგი სწორი მარკეტინგის დროს და თუ სხვილი კომპანია გიდგას უკან, ამ სტაბილურობის ამ უსაფრთხოების გარანტიებს შექმნი, ხო? აი მასე იფიქრე და რაც შემდგომ ეტაპზეა ჩვენთან მოხვალან სხვაგან წახვალ და მასში შეიძლება ვალიდური იყოს და კონდეს უფლება ავიდეას იმუშაოს. ამ ეტაპზე აი ესეთი ბიზნეს მოდ შეიძლება ვწდები, მაგრამ მე ვფიქრობ ვერ იმუშავებს. აბა. მაგრამ მე მგონი ღირებული იქნება ეს რჩევები რაც მოგეცით რომ გაითვალისწინო. აბა. წარმატებებს გისურვებთ. წარმატებები. წარმატებები, კარგად. მაგოფილი რა თქმა უნდა არ ვარ, არა. რაც თავარია მივიღე რაღაც კარგი რჩევები, რომელიც სამეხმარებოა ზოგადად, რომ უფრო განავითაროთ ეს სერვისი.